ისწავლეთ ერა კითხვა პროკურატურამ. 2 დღის წინ ხო უთხარით ჩემს ადვოკატს, გაიშიფრა ყველა SMS-ი, მაგრამ ვერ ვიჭერთო, ვერავისო, ახალი არაფერიაო. აი ამ წელს დაგვირეკეს. პირველმა იმ გიჟურმა ისტერიკამ გადამიარა. მე თქვენ გასწავლით წერა კითხვას. ნია იმნაძეს ვიდრე ციხეში არ ამოვალბობ, არ მოვისვენებ, არც მე არ მოგასვენებთ, არც თქვენ. ამ ანგელოს რა თუნდოდა ეგ მახინჯი დარი, რა ქვია იმას, მერიკო გაბაშვილი ჩამოათხრიეთ, ალექსანდრე გაბაშვილის მამი, და ისე დაიჭირა ჩაუტყებინებლობაზე. მე იმაზე მეტი ვიცი, ვიდრე თქვენ გგონია პროკურატურამ. მე თქვენ გენდეთ და იმიტომ გამაცურეთ. მე თქვენ გასწავლით წერა კითხვას. ეხლა აქცია დავანონსე. ახლა მოიკითხეთ, რომ დამნაშავეები არიან. მე თქვენ გასწავლით წერა კითხვას. გამოდი საქართველო, გამოდი, მე არ მიყალატია არავისთვის, 53 წლისა ვარ. მე შენ საქართველო 30 წელი ღირსეულად გამსახურე. გავზარდე ორი სპეტაკე ექიმიშვილი. გამოდი, გამიდექი გვერდში ორშაბათს 4 საათზე მთავარი პროკურატურის წინ. მაშინ თითი დამიქნიეს რიკაძე, შენ დაგვაჯერინე და ვერ ვასწრებ საქმის გამოძიებას. ეხლა სხვა მინდა დაიჭირეთ. ჯერ სათხართ, შიშის ძალა უნდა გაჩვენოთ. შიშის ძალა, შიშის ძალას გაჩვენებ პროკურატურამ, როგორ გაბედე და ჩემი შვილის სიცოცხლის გაყიდვა როგორ დააპირე. ჩვენი დედაშვილობა არ იყიდება. ან დასჭით ყველა დამნაშავეს, ან არა და მიავიღებ გიგავალიანის წილ სისხლს.